ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას ორგანიზებით თბილისში საერთაშორისო კონფერენცია ორგანული სოფლის მეურნეობა და აგროეკოლოგია ჩატარდება ეკომეგობრული და ბიოპროდუქტების საქართველოში და სასარგებლო საქმის ტირაჟირება ნარატივით ცხადია მარიამ ჯორჯაძე ელკანას დირექტორი ნარატივით მარიამი ყოველთვის გვსტუმრობს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციით ყოველთვის სასარგებლო ინფორმაციით და არაჩვეულებრივი აურით როც მე ძალიან მახარებს ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ამას დიდი მადლობა მობრძანებისთვის ამ სტუდიაში არ შევხვდი ვერც ერთმანეთს მახარებს რომ ახლა შევხვდით როგორ გცნობთ თავს ჩვენთან ძალიან კარგად. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს და მადლობა თქვენი არაჩვეულებრივი საქმიანობისთვის, რომელიც ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როდის გაიმართება აღნიშნული კონფერენცია? დავიწყოთ აქედან და არის კონფერენცია თავი მისანი. დიახ, გაიმართება 23 ივნისს. დიახ. ამ წლის 23 ივლისს მას წინ უძღვის წერტა ყრილობა, ელკანას წერტა ყრილობა, რომელზედაც გარკვეული საკითხები გვექნება განსახილველი და შემდგომ საერთაშორისო კონფერენცია, სადაც მოწვეული არიან სტუმრები სხვადასხვა ქვეყნებიდან, ახლა გინდება ზუსტად ზუსტი პროგრამა მომხსენებლების მიხედვით. მიზანია რომ უფრო აქტიურად დაიწყოს საუბარი და განხილვები საქართველოს როგორც აგროეკოლოგიური და ორგანული სოფლის მეურნეობის მიმართულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განვითარების პერსპექტივის შესახებ. სპეციალური სესია იქნება იქ თხილის ბიომეთხილეობის შესახებ, სადაც ადრე ქონია საუბარი იგივე BMG-სთან, რომ ყავს დაახლოებით 700-მდე მეურნე გაერთიანებული ხარისხის სისტემაში, რომელთაც უკვე აქვთ, მათგან უკვე დაახლოებით 1/3-ზე მეც უკვე აქვს ბიოსერტიფიკატი და დანარჩენები რიგში დგანან. ასევე ვფიქრობთ, რომ დავნერგავთ იგივე ჯგუფში სისტემას სამართლიანი ვაჭრობის, ესე ეწოდებული fair trade, ძალიან პოპულარული არის უცხოეთში. რას გულისხმობს აქვე აღხსნათ? ეს ნიშნავს, ეს არის უფრო სოციალური დატვირთვის მატარებელი. მნიშვნელოვანია, რომ აქ საუბარი გვაქვს ძირე მეურნეებზე, რომლებიც იცავენ როგორც ბიოსტანდარტებს, ასევე მასთან მათთვის მნიშვნელოვანია ასევე გარკვეული სოციალური საკითხები. გარემოს დაცვითი, გარემ დაუშვათ იგივე დატვირთვა არ უნდა იყოს დიდი ბავშვებზე შრომის დროს და ასე შემდეგ, სხვადასხვა მიმართულებები, კომპონენტებია და მათ შორის არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ საბოლოო ჯამში შემსყიდველი ამაში, თუ ეს კომპონენტები არის დაცული, ამ შემთხვევაში იხდის ბევრად უფრო მეტს, დაახლოებით 15%-იანი ნამატია, ფასნამატი, რა თქმა უნდა, მთლიანად უნდა წავიდეს მეურნეზე. იმ მეურნეზე, რომელიც ასეთ პროდუქციას აწარმოებს და ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება უკვე შარშანი მათ იმ წევრებმა, რომლებმაც ბიოპროდუქტი ჩააბარეს, მიიღეს და საშუალოდ 2.2-2.4 ლარით მეტი, ვიდრე საბაზრო ფასი იყო მათთვის. და მოტივაციაც გამოიკვეთა. მოტივაციაც ეს არის, თუმცა მათ, რა თქმა უნდა, ბევრი სწავლა და ასევე გარემოს დაცვისა და ამ ბიოსტანდარტების დანერგვის ვალდებულება აქვთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა კიდევ ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით, საინტერესოა და რამდენად დიდი შედეგია უკვე. რა თქმა უნდა, ძალიან ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემა რაც ამ შემთხვევაში ჩვენთან არის, ზუსტად ცნობიერების ამაღლება, ცოდნის გაღრმავება და უფრო მეტი ადამიანის გათვითცნობიერება ამ საკითხებში. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მეურნეები იყენებენ რაღაც ქიმიურ საშუალებებს, ხშირ შემთხვევაში ეს არის აი გაგონილით და არა რო ეს კარგია, კარგად ზრდის პროდუქტს, ანუ უფრო ეკონომიკურ ასპექტებზე აქვს კონცენტრაცია, როდესაც საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ასევე ეკონომიკასაც ღუპავს. კი ბატონო, საბოლოო შედეგი არის სავალალო. სავალალო, ხო, მაგალითად ძალიან გავრცელებულია
თხილში ჰერბიციდის გამოყენება, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მობოჭვის, ანუ აღების, აკრეფის დროს თხილის ბალახი ძალიან სპეციფიური ტერმინოლოგია ძალიან ძალიან უშლის ხელს და ამით ბალახს ძრგუნავენ, თუმცა ეს ასევე უარყოფითად აისახება თვითონ მცენარეზეც. განსაკუთრებული რაღაც მითარი გამოსაყენებელი და თან საბოლოო ჯამში ეს ჰერბიციდი თქვენ იცით რომ მთელი დასავლეთი საქართველო პრაქტიკულად იყენებს ჭისწყალს პირდაპირ ჩადის აი ამ გრუნტის წყებში და ჭიდან და არის ძალიან კანცეროგენული გლიფოზინატები რომელიც ბევრ ქვეყანაში უკვე აკრძალულია ჩვენთან კიდე აი ამის დანერგვა და კულტივირება ხდება, ასე ვთქვათ, რომ ეს მაინდა-მაინც გამოიყენონ, იმიტომ რომ ვითომ აადვილებს შრომას. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ალტერნატივა, ზუსტად ჩვენ ხშირ შემთხვევაში რა სხვადასხვა მოდელებს ვნერგავთ მეურნეებთან და ერთ-ერთი ალტერნატივა არის იმერული ცხვარი, რომელიც ძალიან სწრაფად მრავლდება და შეუძლიათ, ანუ ერთი თვით ადრე უნდა გამოიყვანონ მოსავლის აღებამდე იმ ნაკვეთიდან. სხვარი ბალახობს და ამ შემთხვევაში აქ ბევრად უფრო ეკონომიკური მოგება უკეთესია, ანუ და სარგებელიც დიდია. შრომობს ადამიანის ნაცვლად და სარგებელიც დიდია ცალკე. და არ ემუქრება არავის ჯანმრთელობასაც თავარი, ეს ხალხგაზრდით უნდა აღნიშნოთ. ემუქრება. აგრო მიმართულებით როდის დაინტერესდით მარიამ? აი აგროეკოლოგიური მიდგომები რომელიც ახალი მიდგომები. არ არის ახალი მიდგომები, ეს არის ძალიან ძველი მიდგომები, ეს არის დაბრუნება იმ ძველ წესრიგთან და ბალასთან, რომელიც აუცილებელია სასოფლო-სამეურნეო სისტემაში იმისთვის, რომ მან მდგრადად და ასე ჯანსაღად თუმცა აი ძალიან სწორად აღნიშნეთ, ეს არის უძველესი, რომელიც დღეს სიახლედ არის ქცეული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცნობიერება ამაღლდეს სწორედ ამ მიმართულებით. აგროეკოლოგია. აგროეკოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია ჯანმრთელობისთვის, რა თქმა უნდა ეკონომიკის სიძლიერისთვის, რა თქმა უნდა იმ მნიშვნელოვანი თანამშრომლობისთვის საერთაშორისო მასშტაბით, რაც ხსნის კიდევ უფრო მეტად შესაძლებლობებს. რა თქმა უნდა ჩვენს მეურნეობაში, ჩვენი ქვეყნისთვის და იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც ბადებს ახალი კომპანიების, ახალი ორგანიზაციების წარმოშობას და რა თქმა და ჯანმრთელ საზოგადოებას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე ამომავალი წერტილია, შეიძლება ითქვას, ალბათ თქვენთვისაც ღადია და საზოგადოებისთვის, რაც უნდა მიექცეს ყურადღება სწორედ ცნობიერების ამაღლების კუთხით. თქვენ თავად როდის შეგიყვარდათ აგრო მიმართულება, იმიტომ რომ მე გაკვირდებით ძალიან ბევრი სტუმრობის ფონზე, ძალიან გიყვართ თქვენი საქმიანობა. საქმიანობა რა თქმა უნდა გიყვარდეს იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიო და საინტერესო იყოს პროცესი, თუმცა როდის გადადგეთ პირველი ნაბიჯი სწორედ ამ დღევანდელი საქმიანობისკენ? ასეთი სიყვარულით. მე ვარ განათლებით ბიოლოგი. დიახ. თუმცა თვალს სოფლის მეურნეობასა და ბუნებასთან უფრო ნაკლებად შეხება მქონდა, უფრო ტექნიკური მიმართულებით მქონდა განათლება, ბიოფიზიკოსი ვიყავი. დიახ. ძველ ცხოვრებაში და შემდგომში ამას იმიტომ რომ 90-იანი წლები დაემთხვა და იყო გარკვეული სირთულეები ჩემ პირად ცხოვრებაშიც. ან ეს პერიოდი იყო რომ ანუ და წასულიყავი საზღვარგარეთ თუ გინდოდა ბიოფიზიკას მიყოლოდი როგორც მეცნიერებას. ანუ და დარჩენილიყავი საქართველოს. ანუ და დარჩენილიყავი და რაღაცა სხვადასხვა ხერხები მოგეძებნ. გერჩინა თავით გაგეყვანა შენი ოჯახი რაღაც სამშვიდობოზე ასე ვთქვათ. და მე მაშინ დავრჩი აქ, ჯერ უნივერსიტეტში ვასწავლიდი, შემდგომში მივხვდი, რომ ეს სწავლება იყო საკმაოდ დამთრგუნველი ჩემთვის, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იმ პირობებში რაღაც შესაბამისი ცოდნა გადაგეცა. აქაც იყო შემოფერხებელი მიმართულებით. და ამიტომ მე ჩემი თავი ვნახე შემთხვევითად აი ამ თუმცა აი ეკოლოგია, ბიოლოგია, გარემოს დაცვა, ეს ჩემთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რაღაც პერიოდი ეკოლოგიის კათედრაზეც მუშაობდი უნივერსიტეტში და თუმცა ეს რაღაცნაირად მე მგონია რომ ჩემი ოჯახიდან და ბავშვობიდან მოდის, როდესაც მასწავლდნენ იმას რომ ყველაფერს უნდა გავფრთხილებოდი და ეს ყველაფერთან კავშირი გვაქვს ჩვენ. რა თქმა უნდა. და ესე არა ვართ ადამიანები რომ მაინც ჩვენ რაც გვინდა ისე უნდა იყოს გარემო ში ძალიან ბევრი ცოცხალი ანსება რომელთაც უნდა პატივი. ჩვენ ყველა ვართ საფაროს ნაწილი კი ბატონო. ჩვენ მათთან უნდა
ვიარსებოთ თანა ცხოვრებაში. თანა არსებობა უნდა შევძლოთ პატივისცემა. რაღაცა ეს პატივისცემა გარემოსადმი მუდმივად მქონდა და გარემოზე ზრუნვა მე ყოველთვის ვამბობ, ყოველდღიურობაში უნდა გადავიტანოთ. ძალიან ბევრი პრობლემა იკვეთება ამ კუთხით დღეს მსოფლიო მასშტაბით და ძალიან მნიშვნელოვანია ამაზე ხშირი საუბარი და ამისთვის ყურადღების დათმობა უღრმესი მადლობა ამისთვის რომ აღნიშნეთ. მარიამ, მნიშვნელოვანია ელკანას ისტორიაც. რამდენი წელია უკვე არსებობს და საინტერესოა დღეს რამდენი წევრია გაერთიანებული ელკანაში, რამდენი სწრაფად ვითარდება სწორედ ის პერსპექტივები, რაზეც თავდაუზოგავად მუშაობთ ამდენი წლის განმავლობაში. ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნა 1994 წელს, ეს იყო რაღაც მწვანეთა მოძრაობის პროექტი თავდაპირველად, 93 წლიდან იყო მწვანეთა და მათ აქტივობით იყო აი ეს პროექტი განხორციელებული და დაფუძნდა ორგანიზაცია, რომლის მიზანი იყო ბიოწარმოების განვითარება საქართველოში. მე თვითონ შევეუერთდი ორგანიზაციას 96 წელს, როდესაც უკვე რაღაც გარკვეული პროექტები მიდიოდა ორგანიზაციაში და შემოვერთდი ორგანიზაციას როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის თანამშრომელი, რამდენადაც რაღაც ინგლისური ვიცოდი, ასე თუ ისე უბრალოდ წერა-კითხვა ვიცოდი კარგად, ლაპარაკი საერთოდ არ ვიცოდი, იმიტომ რომ თუმცა პროცესში ძალიან მალე ისწავლეთ. არ მქონდა და რა ვიცი, მახსოვს ჩემი პირველი პროექტი, რომელიც დავწერე და რომელმაც უცებ გაგვიხსნა ძალიან ფართო ასპარეზი, ეს იყო ელკანა ინტერნეტი. 96-ში ჯერ ასე არასამთავრობო ორგანიზაციებს წვდომა ინტერნეტს, რაღაც შეიძლება სასაცილოდ ასე. ახლა სასაცილოდ აღიქვება ვარ. ფაქსი ვაგზავნიდით რა. ყველამ კარგად ვიცით რა ხდებოდა მაშინ, კი ბატონო. უცებ დავწერე ეს პროექტი ელკანა ინტერნეტი. ღია საზოგადოება საქართველოს პროექტი იყო. და უცებ დაუკავშირდით თელმს ოფლიოს და გავაგონეთ ჩვენი ხმა და რაც მთავარია მათგანაც გავიგეთ ისინი რას საკეთებენ და ბევრი ხაზი საკომუნიკაციო გაიხსნა. გაიხსნა და ძალიან ბევრი საერთო ინტერესიც აღმოჩნდა. მეტყვი ჩვენ ძალიან განსაკუთრებით ჩემ თაობაზე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რაღაცა რკინის ფარდის უკან ცხოვრობდით. ეს იყო ძალიან ჩემი აზრით ძალიან ტრაგიკული ამბავი, იმიტომ რომ ნამდვილად ასე აბსოლუტურად იზოლირებული ვიყავი. მე რო ვამბობ ზოგს უკვირს, რომ ну ჩემი შეიძლება ყველაზე საუკეთესო და ბედნიერი წლები ზუსტად იმ პერიოდს უკავშირდება, მაგრამ მეორეს მხრივ ეს იყო ისეთ ტყუილში და ისეთ გაუგებრობაში ცხოვრება, რომ ნამდვილად არასდროს ვისურვებ, რომ იქ რა თქმა უნდა რომელიმე საზოგადოება ისეთ სიტუაციაში იქ ძალიან ბევრი შესაძლებლობა იყო დაკეტილი, კი ბატონო, რომელიც საბოლოო შედეგამდე ახლაც ვიმკითხე შედეგს, ხადი. რა თქმა უნდა, ჩვენი ასე ვთქვათ ხედვა იგივე დასავლეთის იყო ასევე სხვანაირი განსხვავებული რაღაცა გვეგ და რომ და როდესაც ეს გაიხსნა და ურთიერთობები დავიწყეთ, ძალიან მოკლედ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს, ძალიან ბევრი საერთო სიტუაციაზეც გვიფიქრია და ამდენი წელია უკვე გრძელდება ეს თანამშრომლობა, კი ბატონო. და იგივეა სოფლის მეურნეობაშიც მინდა გითხრათ. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ აი უცხოური გამოცდილება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ზუსტად იგივე პრობლემები აქვთ. ხშირად ევროპელ ფერმერებს, რაც ჩვენ მეურნეებს და ეს მათი შეხვედრების დროს, დისკუსიების დროს ძალიან ნათლად ჩანს. მე როდესაც ხანდახან იყო ხოლმე, რომ მქონდა თავდაპირველად განსაკუთრებით შიში იმის, რომ დაუშვათ ეს შეხვედრა როგორ წავა, ისინი ბევრად უფრო წინ არიან, შეიძლება ესე ითვლება ყოველ შემთხვევაში ტექნოლოგიურად განვითარების სხვა ეტაპია. სხვა რაღაცებზე მიუწვდებათ ბევრად უფრო მეტად ხელი ვიდრე ჩვენებს, მაგრამ აი შეხვედრა მათი ყოველთვის არის ძალიან საინტერესო ორივე მხრისთვის, იმიტომ რომ ისინი იმდენ რამეს ნახულობენ
საინტერესოს და ერთმანეთის გაზიარებისთვის. აი ეს ძალიან ბევრი ინოვაციური ნაბიჯი, მარიამ. ძალიან მნიშვნელოვანია, დღესაც გრძელდება, შეგვიძლია უკვე კონფერენციის მაგალითიც მოვიყვანოთ არაერთ გზის, სადაც ბევრი თანამშრომლობდა. არაერთ გზის. საერთაშორისო კონფერენცია. საერთაშორისო 23 ქვეყნიდან იყო მაშინ, უფრო დიდი მაშინ უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა ფინანსური. ეხლა ჩვენ რაღაც ფინანსებს ვეძებთ, რომ ჩამოვიყვანოთ დაუშვათ. ბევრი ქვეყანა, იმიტომ რომ ეს არსებითად მნიშვნელოვანია. ალე მნიშვნელოვანია დიახ რომ სწორედ ბევრმა გაგვიცნოს გაიცნოს ჩვენი შესაძლებლობები იმიტომ რომ პოტენცია არის დიდი 7-8 ქვეყანა ნამდვილად გვეყოლება იმედოვნებ რომ კიდევ გაიზრდება კი ბატონო იმედი გვაქვს ეს დღევანდელი მოლაპარაკებები შეგვიძლია ვთქვათ და შესაძლებელია შეიცვალოს ელკანას ხარისხის ნიშნის მინიჭების წესზე მინდა გავამახვილო ყურადღება ესეც ერთ-ერთი ინოვაციური მიმართულება რომელიც და შრომატევადი და ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც შეიმუშავეთ მიანიჭეთ ხარისხის ნიშანი უკვე რომელიმე რესტორანს 46 მეურნე გვყავს თქვენ კითხეთ კიდე წევრების რაოდენობაზე და ეს გამომრჩა ჩვენთან დაახლოებით ახლა ირიცხება 600-მდე წევრი, მაგრამ ეს არ არიან არამარტო ინდივიდუალური წევრები, არამედ არიან გარკვეული ორგანიზაციები. მაგალითად, აი აღნიშნე 700 წევრიანი ასოციაცია, ის როგორც ერთი წევრი არის ჩვენთან. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ დაახლოებით 2500 მეურნესთან გვაქვს პირდაპირი კონტაქტი, ვიზეც რაღაცა გავლენას ახდენს უშუალოდ აი ამ წევრობის მანდატით. როგორ უნდა მიიღოს ხარისხის ნიშანი მეურნეობა ძალიან მნიშვნელოვანია. გვაქვს, ესე იგი, მათ უნდა დაიცვან ეს წესები, როგორიც არის ბიოწარმოების წესები. ამ შემთხვევაში უნდა იყვნენ ჩვენი წევრები აუცილებლად. ანუ ერთი არის აუცილებელია, რომ ისინი მიმაგრებული იყვნენ ჩვენს სამრჩევლო სამსახურს და მათგან რჩევებს იღებდნენ და ასრულებდნენ და ეს მრჩეველმა ასე თუ ისე იცის, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული შიდა კონტროლის სისტემა, რომელსაც ზოგადად ნერგავთ ხოლმე ესეთ ჯგუფებს, სხვაგანაც ჯგუფებში, მაგალითად იგივე მეტყილ ფერმერებთან, თაფლის წარმოებელებთან დავნერგეთ კიდე ჯარაში შიდა კონტროლის სისტემა, როდესაც თვითონ მეურნეები ან თვითონ ეს ორგანიზაცია, ასოციაცია ამოწმებს დამატებითაც შიდა და თითოეულ წევრს ასევე ევალება ჩანაწერების ენთუზიაზმი როგორია საინტერესოა მეურნეებში მნიშვნელოვანია სწორედ აი ეს მოტივაციის გადასამართი ანუ ამ 500-დან 46 აქვს ანუ ყველას პრინციპში არ ჭირდება ეს ჭირდება მათ შეიძლება ვისაც უნდათ ადგილობრივ ბაზარზე აი ეს გამოყოფილი ხარისხი ეს ნიშნის ქონა და ადგილობრივი ბაზრისთვის ძირითადად და ასევე და ვისაც არ აქვს ბიოსერტიფიკატი. ვისაც ბიოსერტიფიკატი აქვს ესეთი მეურნეებიც გვყავს, მათთვის ეს რაღაც თუმცა რამდენიმე ითხოვა მაინც ჩვენი, იმიტომ რომ თუ ისინი არამარტო ბიოსერტიფიკატს ძირითადად იღებენ უცხოეთში გასაყიდად პროდუქციის. ადგილობრივ ბაზარზე რაღაც ჩვენი ორგანიზაციის გარკვეული რეპუტაცია და რა თქმა უნდა ასევე ცნობადობა აქვს და მათ უნდა გარკვეული შიდა სერტიფიკატის კონდეს. მოგმართა მე მგონი დაახლოებით რაღაც 56-მა და აქედან შიდა ეს სერტიფიკატი ელკანას ნიშანი აღებული აქვს 46 ჯერჯერობით მხოლოდ. ანუ ყველას კარგი საწესი. ანუ არის რაღაც გარკვეული ნიუანსები, რომელსაც თუ არ შეასრულებო, რა თქმა უნდა, ვერ მიიღებ. ეს უნდა იყოს გადამდები ყველასთვის. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ხარისხი. და მნიშვნელოვანია, რომ აი ხარისხის ნიშა ჩვენ თავის დროზე, აი თავიდანვე ორგანიზაცია მიმართული იყო აი რომ ჩვენ გვემუშავა მეურნეებთან ზუსტად სტანდარტების დაცვაზე. ეს იყო როგორც სოფლის მეურნეობაში, ასევე მაგალითად ჩვენ მუშაობთ სოფლის ტურიზმის მიმართულებით, სადაც გვაქვს სტანდარტი სოფლად სახლებისთვის, რომლებიც აი ამ სერვისს თავაზობენ, გაჩერების სერვისს, ასევე აგრო მეურნეობისთვის და სხვადასხვა ეხლა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემ მე მგონია რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი სტანდარტი დავნერგეთ ეს ზუსტად აგროეკოლოგიის პრინციპებს მიესადაგება და ეს ეხება ისეთ რესტორატორებს რომლებიც მოიხმარენ ადგილობრივ პროდუქციას და
უშუალოდ ფერმერისგან, ან ფერმერთა რაღაც გაერთიანებისგან, ან ჩვენი წევრისგან, ან ჩვენი გავლით, ხანდახან ცილია პროდუქცია, ამიტომ უკავშირდებიან ფერმერს, ანუ სადაც მეურნეს ბევრად უფრო მეტი შემოსავალი რჩება ამ შემთხვევაში. და მათ მენიუში არის კერძები, რომელიც არის დამზადებული ზუსტად ელკანას წევრი მეურნეობისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობის გაგუებისთვის. დიახ, პირველი ასეთი სერტიფიკატი მიიღო სახაჭაპურე გუნდამ, რომელიც ძალიან გვახარებს, რომელიც პრაქტიკულად ჩვენი, ასე ვთქვათ, მეხორბლე ფერმერების შემხედვარი გადაწყვიტა, რომ აი ეს ცალკე მოვიდა მოტივაცია, ინსპირაცია და ის მე დავფიქრეთ, რომ კარგი იქნება, რომ აი ასეთი გუნდას ძალიან გულშევატკივებს ჩვენ, რა თქმა უნდა, თითოეული ნაბიჯით, ქმედითი ნაბიჯით, და ძალიან გვახარებს თქვენი თანამშრომლობა. ფქვილს ადგილ მხოლოდ ქართულ ადგილობრივ ძალიან კარგი პრეცედენტია, რომელიც ასე გადამდებია. რომლებიც მცირე მეურნეობისგან, რომლებიც ადგილობრივ ჯიშებს და მათ შორის ენდებულ სახეობებსაც კი აწარმოებენ, და ეს არჩევანი გუნდაშიც არის და მნიშვნელოვანია ასეთი ხაჭაპური ზუსტად ადგილზე იქ დაგემოვნება და ძალიან ბევრი თანამშრომლობა და შესაძლებლობა იბადება ნამდვილად. დღესაც ერთი საერთაშორისო ახლა ახალი რესტორატორი მოვიდა, რამდენადაც ვიცი დღეს უნდა იყოს 11 საათზე უნდა მოსულიყო ჩვენთან ოფისში, ისიც დაინტერესდა. 15 წუთია უკვე თქვენთან არის? არა, მეტი. საათი და 15 წუთი. საათი და 15 წუთი. შეიძლება უკვე წავიდა კიდევა ზუსტად ამ თემაზე, მასაც ისიც დაინტერესდა ამ ტიპის სერტიფიკატით და ზუსტად აი აგროეკოლოგიაზე თუ ვსაუბრობ, ზუსტად ეს არის, რომ აგროეკოლოგია ხელს უწყობს ადგილობრივი პროდუქციის გასაღებას და ადგილობრივი გასაღების ჯაჭვების ძალიან ბევრ შესაძლებლობებს ქმნის ჯაჭვების განვითარებას, როდესაც მეურნეს უფრო მეტი რჩება და უფრო უკეთეს და უკეთეს პროდუქტს. და ხარისხზე ორიენტირიც იზრდება. კონფერენციის პარალელურად გაიმართება ელკანას წევრთა მიერ წარმოებული პროდუქციის ბიო და ეკომეგობრული პროდუქტების გამოფენა გაყიდვა, ესეც ძალიან დიდ შესაძლებლობებს შექმნის და მნიშვნელოვანია სწორედ ამაზე რომ გაქვთ კონცენტრირება, იმაზე რომ ჩვენი, რა თქმა უნდა, შესაძლებლობები როგორც უკვე აღნიშნეთ, საერთაშორისოდ დაფასდეს და ამან შექმნეს სხვადასხვა ორგანიზაციული სტარტი. მნიშვნელოვანია რომ ერთიანდებით ქალების ნარატივში ყოველთვის ქმედითი ნაბიჯების და დიდი მადლობა თქვენი სასარგებლო საქმიანობისთვის, რომელსაც ყველისთვის აკეთებ, დიდი მადლობა ამაზე. საერთაშორისო ქალების ნარატივისთვის მინდა აღვნიშნო, რომ ივნისის დასაწყისში არის ესეთი ქალების მარში, ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ზუსტად ჩვენს ერთ-ერთ სადემონსტრაციო ღონისძიებაში, სადემონსტრაციო ნაკვეთზე სამცხე-ჯავახეთში მართავს სპეციალურ შეხვედრას, ქალთა შეხვედრას ქალების სოფლის მეურნეობაში, რომელიც ძალიან საინტერესო. ქალების ნარატივი დაინტერესდება ამ თემით, რა თქმა უნდა, უკავშირდებით. დიდი მადლობა. თარიღებს ეს იქნება მაისის, არა, ივნისის მეორე კვირაში. ივნისში იგეგმება ასოციაციის მიერ დაგეგმილი არაჩვეულებრივი საერთაშორისო კონფერენცია. ესეც საერთაშორისო შეხვედრა იქნება. ძალიან საინტერესო თემაა ქალების ნარატივის. და სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ქალები, მხოლოდ ქალები. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ, ამისთვისაც დიდ მადლობას გიხდით. ქალების ნარატივში მორიგად საინტერესოდ გაერთიანებისთვის გიხდით მადლობას, მარიამ ჯორჯაძე. ელკანას დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მნიშვნელოვანი ყურადსაღები მიმართულებებით, რომელიც ყოველდღიურობაში უნდა გავითვალისწინოთ, როგორც არის გარემოზე ზრუნვა, რა თქმა უნდა, ჯანსაღი პროდუქტის წარმოება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი შესაძლებლობების გამოყენება და საერთაშორისო მასშტაბების მოზიდვა ასევე საქართველოს კონცენტრირებით.